ირაციონალური მოვლენები და სასწაულები. როგორ უნდა გავარჩიოთ ჭეშმარიტი და ცრუ სასწაულები ერთმანეთისაგან? რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს მართლმადებელ ქრისტიანს ასეთი მოვლენების მიმართ? საღამომშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამ ძალიან საინტერესო საკითხზე სასაუბროთ მოვიწვიეთ მიქაელ მთავარანგელოზის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გალდავა. დაგლოცეთ მამა ალექსანდრე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა მამაო სასწაულები. საყოველთაო ცნობილია უფლის ფრაზა ბოროტი და მემბრუშე მოდგმა ეძიებს სასწაულსა. რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს მართლმადებელ ქრისტიანს სასწაულების მიმართ? მოგესალმებით მე პირველად ვარ თქვენ გადაცემაში. გისურვებთ წარმატებულ ეთერს. სასწაულები არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და იქ სადაც რელიგია, რელიგიური აზროვნებაა, ზებუნებრივი მოქმედების აღიარება ყველა რელიგიაშიო და ამით განსხვავდება თქვათ ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპი ესე იგი სამეცნიერო აზროვნებისგან განსხვავებით და სუფთა რაციონალური აზროვნებისგან განსხვავებით რელიგიური აზროვნება მოიცავს სასწაულებს და ზებუნებრივ მოქმედებას და ამას აღიარებს. ამის აღიარება. თუმცა ყველა რელიგიას თავისებური დამოკიდებულება აქვს ამ სასწაულების მიმართ. მე არ შევუდგები ხა განხილვა სხვა რელიგიებში როგორ ხდება, მაგრამ თვითონ ქრისტიანობაშიც არ არის ადეკვატური დამოკიდებულება, თქვა სასწაულებისადმი და თქვა კათოლიციზმში ამ უმთავრეს ესე იგი ორ დიდ ხაზში, რომელიც მართლმადიდებლობა და კათოლიციზმი, კათოლიკურ სამყაროში ბევრად უფრო ესე იგი მიმზიდველური დამოკიდებულებაა და ბევრად უფრო აღიარებულია სასწაულები და სასწაულები რაღაც დიდ ფასეულობად ითვლება, ხოლო აღმოსავლურ მართლმადიდებლურ სამყაროში ჩვენი მამათა გადმოცემა გვასწავლის ზედმიწევნით, სიფრთხილით და შიშით დამოკიდებულებას აი ამ ფენომენისადმი. თუმცა სასწაულს ვერ გაექცევა ადამიანი, იმიტომ რომ რელიგიური აზროვნება სწორედ მოიცავს, რომ არამატერიალური გარე ტრანსცენდენტული ძალა ორი, კეთილი და ბოროტი მოქმედებს ემპირიულ რეალობაში და ასე თუ ისე ადამიანს, ქრისტიანს, რელიგიურ ადამიანს აქვს ურთიერთობა მასთან და უწევს მასთან ურთიერთობა. სიფრთხილე გულისხმობს იმას, რომ ძირითადად სასწაული არსებობს სამართო და არსებობს ბოროტი, ანუ კეთილი და ესე იგი ცუდი და დამაზარებელი ადამიანისთვის, ხო? კეთილი სასწაულის არსებობა არის მთლიანად დაკავშირებული ღმერთთან და მას აქვს რაღაც კრიტერიუმები, რომლითაც საზღვრავს შენ ესა თუ ის სასწაული, ზებუნებრივი მოქმედება მომდინარეობს ღვთისგან თუ ბოროტისგან. ძირითადად თავიდანვე უნდა ითქვას, რომ უდიდესი ნაწილი, რაც ირგვლივ სამყაროში ხდება ამ რეალობაში დღეს და კაცობრიობის ისტორიაშიც არის ეს ცრუ სასწაულებზე სასწაულების ჭარბად არსებობა. აი, სამართო სასწაული ბევრად უფრო ნაკლებია, თუმცა მისი სიდიადე და ძალა ბევრად უფრო დიდია და მნიშვნელოვანი. აი, გამსაზღვრელი სამართოა ეს სასწაული თუ ესე იგი ბოროტისეულია არის ამ კრიტერიუმების არსებობაში და ეს უმთავრესი კრიტერიუმი ამისა არის ნაყოფი. ნებისმიერ მოქმედებას აუცილებლად თან სდევს ნაყოფი. ჩვენ რომ გადავხედოთ მაცხოვრის მოქმედებას ახალ აღთქმაში, ხომ? ყოველთვის მისი სასწაული გრძელდება ადამიანის მოქცევით და ქრისტესთან ბოროტისგან კეთილისკენ სულით. არ არსებობს სასწაული, რომელსაც გაგრძელება არ აქვს. არ არსებობს მოქმედება, რომელსაც შინაარსი არ ახლავდეს და რომ არ იყოს უმნიშვნელოვანესი იმ ხალხისთვის, რომლის წინაშეც ეს ხდება. კიდევ მეორე ერთი ვთქვით, რომ არის ნაყოფი და მეორე არის ადამიანის ცვლილება.
ესე იგი, ჭეშმარიტი სასწაულით ადამიანი თვითონ იცვლება. მაგალითად, სრულ სასწაულში თუ რაღაცა გარემო იცვლება და შენი სურვილები სრულდება ამ გარემოს ცვლილებასთან ერთად, რაც წარმართულ აზროვნებასთან არის ახლოს, ჭეშმარიტ სასწაულში პირიქით შენ იცვლები. გარემო იგივე შეიძლება დარჩეს, მაგრამ მთავარი მიზანი არის, შენ უახლოვდები ღმერთს, შენ დგავ ნაბიჯს. თუ გახსოვთ, მაცხოვარი ამ სიტყვებს ნათესავი ესე მემრუშე და კაცის მკვლელი სასწაულსა ეძიებს და არა მიეცეს სასწაული გარდა იონა წინასწარმეტყველის, ხო? ანუ ნახეთ რას ამბობს, რომ გარდა იმისა, რომ შენ რო წაიკითხე და გაიგე, თუ არ ირწმუნე და არ დაინახე, ასევე ლაზარესთან თუ გახსოვთ, ლაზარეს იგავში, გლახაკი და ლაზარეს იქ ა ブラ ამი ეუბნება უმოწყალო, ესე იგი მდიდარს, რომ თუ არ ირწმუნეს მოსეს და ესე იგი წინასწარმეტყველებისო, არც მკვეთრით აღმდგარი ლაზარე რომ ნახო, მაინც არის, ანუ რაზე ლაპარაკი, თუ შენში არ აღძრა რელიგიურმა, ესე იგი ტექსტმა, რომელმაც დაგანახა რა არის იდეადე ღმერთის, შენში არ მოხდა რაღაც შერხევა, ხო? ნუ პერისვალება უკვე დიდი მოქმედება, ნუ რაღაცა პატარა ნოტი მაინც არ შეერხეს შენში, ის ასმენადობაც არ აღმოგაჩნდა, რომელიც თანხვედრაში მოხდება რეზონანსში, ხო? ესე იგი სასწაული შენთვის უნაყოფოა. და მაშინ სასწაული გადაიქცევა შენთვის მხოლოდ შენი ესე იგი სრულების აღსრულების რაღაცა манипуляციად. და დღეს სხვათა შორის ესეთ თუ შევხედავ და შევაფასებ არა თუ არარელიგიურ, არამართლმადიდებელ სამყაროში, αλλά ჩვენ ეკლესიაშიც კი უამრავი ადამიანია, რომელსაც გონია რომ უკვე რელიგიურია, დადის ეკლესიაში, მაგრამ სასწაულს ეძიებს და აი ესეთ ბოროტ სასწაულს, ანუ ბოროტ სასწაულს გულისხმობ იმას, რომ არ თხოვ ღმერთს, რომ შენ შეიცვალო, არ ხდება შენში ნაყოფის გამოღება, არ ხდება შენთან ფერისცვალება, მიახლოება ქრისტესთან, არამედ შენ რელიგიურ ნიადაგზე იწყობ ცხოვრებას, გარემოს და შენს რაღაც ოცნება სურვილების აღსრულების, ესე იგი, ეტაპზე. თქვენ ბრძანებდით მამაო, რომ ჭეშმარიტმა სასწაულმა ადამიანის შინაგანი ფერისცვალება, რაღაც ტრანსფორმაცია უნდა გამოიწვიოს და ამით შეიცნობა, მაგრამ ბოროტის სასწაულებით ხო ხდეს ადამიანზე ცუდ გავლენას, თქვა შეიძლება ჩააგდოს ადამიანი ხიფში. ალბათ ესაა განსხვავება ღვთაებრივ და ბოროტისეულ სასწაულს შორის. იცით რა არის, ხო, ბოროტება არსებობს პირდაპირი მოქმედებით ბოროტება, ეს კარგი კითხვაა, რომ თქვენ დასვით რომ ეს ბოროტება ხედავთ ჩვენ როგორც ნათელ გამოხატულებად, ხო? მაგრამ ეს ბოროტება, რომელიც ძალიან ღიად ჩანს, უხეშია, არა ამ შემთხვევაში თქვა არა პროფესიონალური ბოროტების მოქმედება ხდება. ანუ არა კარგად გაკეთებული, ხო? შეუნიღბავი თქვა, ხო? როცა აი ესე ხდები რომ ადამიანს ხელს დაადებს რაღაც ვითომ კურნავს და ამ დროს რაღაც არაადეკვატურ მოქმედებებში ვარდებაში შები ეწყება და ჰალუცინაციები და რაღაც, ნუ, კონვულსიები და 1000 რაღაცა, ხო? ასე სუიციდალური სურვილები, მისწრაფებები, ასე შემდეგ. ეს არის აი შეუნიღბავი პირდაპირი ბოროტება, მაგრამ არის ბოროტება, როცა ხატებით არის შენიღბული, თქვათ, იქ ნაკურთხი წყლით, სამთლის დაანთებით და ვითომ სიკეთეს აკეთებს ადამიანს განკურნავს. და კიდევ სხვა რაღაცეები, ხო, ეს რაღაც ხილული სასწაულები, თქვათ, მირონი მოდის ხაც, რაღაცა ზებუნებრივი მოქმედებებია, რაღაცა ხდება ირგვლივ, ხო? და ამით ესე იგი ადამიანს ერთგვარად როგორც თქვათ ნარკოტიკის შემთხვევაში გაბრუება ხდება ადამიანის და არა განკურნება, იგივე გაყუჩების მდგომარეობა, ხო? კარგი ექიმი კურნავს და ცუდი უბრალოდ უყუჩებს დაავადებას და თქვათ აი ესეა, აქაც აი ეს შენიღბული არის, რომ რაღაცას უყუჩებს მდგომარეობას, მაგრამ უფრო დიდი ბოროტება შედის მის და უნებურად, ხო? აი ეს უკვე სხვა ტიპის ბოროტებაა, რომელიც შენიღბულია კეთილის, თქვათ, სახით. მაგრამ კიდევ არსებობს ესეთი ბოროტება, რომელიც თქვათ, შენიღბულია,
რა ერთის მხრივ რომ შენიღბულია მას ესე იგი კეთილად მოაჩვენებს თავს და მთავარი მიზანი ამ ბოროტებისა დევს ერთ რამეში რომ ადამიანში დაბადოს ნდობა მეორე ამ ადამიანისა ვინც ამას უკეთებს ხვდებით და ამ მხრივ მთლიანად მოწყვიტოს ღმერთს ან რეალობას რომელშიც ის იყო ხო, მე უკვე ცუნება უკვე შემდგომი ეტაპია, მაგრამ ეს ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცით? ყველაფერი შეიძლება ააწყო შემდეგ ადამიანის ცხოვრება სწორედ ამ ნდობის მოპოვებაზე. ფაქტიურად ნდობის მოპოვების შემთხვევაში შენ აზომბირებ ადამიანს და ის უკვე მის პერსონალურ მეობას კარგავს და მთლიანად ხდება შენი სამართავი ობიექტი. ბევრია ესეთი ადამიანი, რომელზეც მანიპულირება ძალიან ადვილია. ჩვენ ცხოვრებაში შევხედავთ, ხო, ადვილად მოყვება, ენდობა შენს სიტყვას, ხო? და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საქმეში. ქრისტიანობაში მოძღვარსაც კი არ უნდა დაემონო და არ უნდა დაზუმბირდე მოძღვრის მხრიდან. იმიტომ რომ შენი მეობა არასდროს არ უნდა დაკარგო, იმიტომ რომ ქრისტე სწორედ შენ მეობას განადიდებს და განაღმრთობს. თუ არა და სხვა შემთხვევაში მას ბევრ მეს არ შექმნიდა ღმერთი, ხო? შექმნიდა ერთი ტიპის მეს, რაც კვერცხები რომ არის. ანუ ინდივიდუალიზმი მაინც თავარია. რას ინდივიდუალიზმი კიდევ ცოტა სხვა რამე, ახლა საღვთისმეტყველო ტერმინებში თუ შევალთ, მაგრამ აი ეს მეობა რაც თავარია, პერსონა რაც შექმნა, ჰიპოსტასი, ხო? ჩვენ ხო ჰიპოსტასი. პიროვნება. აი ეს პიროვნება რაც შექმნა, პირი, სახე, გვამოვნება ძველ ქართულად რო ვთქვათ, ხო? ეს არის ყველაზე დიდი ფასეულობა. ხო, მე ბუნება მოყვება მას ადამიანური ბუნება, მაგრამ პერსონაა, სადაც ადამიანი გნომიური ნებით ირჩევს კეთილსა და ბოროტს შორის და ამით მოქმედებს ის. აი ეს არის მთავარი, ეს არ უნდა დაკარგოს. აი სწორედ იმ ბოროტ შეფარულ და შენიღბულ თქვათ სასწაულებში სწორედ ეს აზრი დევს. რომ შეიძლება გაგინკურნოს და მართლაც ესე ხდება, იცი ეს გარკვეული ტიპის რა ქვიათ, ნახერ რუსულად რა არის, ექიმბაშები და რაღაცები, აი ექსტრასენსები და რაღაცა გარკვეული ტიპის კურნებას, შველას აძლევენ, მაგრამ თავარს ამის შემდეგ შემოდის აი ეს ნდობის და პერსონის დაკარგვა და რაღაც ძალიან დიდი მინდობა და რაღაც სხვა შაუბნელ სამყაროში შესვლა. სულიერი ნეგატიური შედეგები მოყვება. აუცილებლად, სავარაუდოდ ესე ხდება ხოლმე. ანუ ჩვენ კი არ ვუარყოფთ, რომ სასწაული თქვათ არაღრთიული არ არსებობს. ანუ სასწაული როგორც ზებუნებრივი მოქმედება. ანუ როგორც ირაციონალური მოქმედება. ირაციონალური და როგორც აი ბუნების კანონის საწინააღმდეგო მოქმედება. ხო სასწაული რა არის? არსებობს ბუნების კანონი და ირღვევა ეს ბუნების კანონი, ხო? და ეს ბუნების კანონი იქიდანაც ირღვევა, ბოროტისგანაც ირღვევა. ამიტომ ჩვენ კი არ ვუარყოფთ, რომ არა, ეგ ამ კატეგორიაში არ გადის. არა, ჩვენ ვამბობთ, რომ ამ კატეგორიაში გადის, რომ ხდება ბუნების კანონის დარღვევა, მაგრამ ეს არ არის სასიკეთო. ანუ შენ რო განიკურნავ თქვათ მარჯვენა ხელს, შეიძლება დაგიზიანდეს ფსიქიკა. ყველაზე მთავარი რაც არის, დაგიზიანდეს შენი სიმშვიდე, დაგიზიანდეს შენი სწრაფვა ღვთისადმი. დაშორდა ღმერთს საბოლოოდ. და რასაკვირველია, დაშორდა და სურვილიც აღარ გაგიჩნდეს მასთან მიახლოების. ამიტომ თუ ავიღებთ კეთილ სასწაულებსაც თქვენ და ის კრიტერიუმები რომლითაც განსაზღვრეთ ჩვენ კეთილი სასწაული როგორი უნდა იყოს ანუ ნაყოფის გამოღებაზე ეს ნაყოფიც უნდა შევაფასოთ თუ როგორია რა არის ეს ნაყოფი და ნაყოფის არსი სწორედ ქრისტიანულ სათნოებებში მდგომარეობს, ხო? ერთი არის სათნოებები, როგორც ერთობლიობა, თქვათ, იგივე ცხრანეტარება, იგივე თქვათ, ის სათნოებები, რომელიც მაცხოვარმა მთელი სახარების განმავლობაში წინდა მამებმა გვიქადაგეს და გადმოგვიტანეს. და მეორე მხრივ უშუალო ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან. იცით რა არის? ერთი არის როგორ მოქმედებ შენ და მეორე არის როგორ ცოცხლად განიცდი შენ ღმერთის არსებობას. შეიძლება ადამიანი სრულად არარელიგიური იყოს, აი ეს სათნოებები, რომლებზეც ლაპარაკობ, თქვათ 7 იყოს, თქვათ კეთილი იყოს, ბუნებით, დაჯილდოებული იყოს ესე, ხო? უამრავი ადამიანები ჩვენი წინაპრები ახლობენ. გავდეს, ხო? თავის წინაპრებს რაღაცის სიკეთე მოდიოდეს, თვითონაც გაამრავლოს სიკეთე და სრულად არარეალური იყოს. ის არარელიგიური იყოს, ხო?
და ამიტომ ეს არ არის საკმარისი უბრალოდ სათნოებების ერთობლიობას ფლობდე ან რაღაც სათნოება გქონდეს ძალიან ყველა სათნოება როგორც გვახსოვს ხო ქრისტესთვის უნდა კეთდებოდეს ის ანუ ეს ნიშნავს რომ ქრისტესთან უშუალო ცოცხალი ურთიერთობა უნდა გქონდეს ეს არის მთავარი ფასეულობა ის კი არა რომ ქრისტეს გარეშე შენ რაღაცა ვარჯიშებით თუ შენ თავის ზემოქმედებით შენ თავზე ძალდატანებით რაღაცა კეთილ კაცს თუნდაც ყველაზე კეთილ კაცს სახეს მიაღწიო არამედ ქრისტესთვის უფლისთვის არის ძვირფასი მისი შენი უშუალო ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. მასე წარმართებსაც შეიძლება გქონდეთ ბევრი ყველას შეიძლება გქონდეს, ამიტომაც არ მაგრამ შორს არიან ღვთისგან, ჭეშმარიტებისგან. ამიტომაც ჩვენ არ უარყოფთ წარმართულ კულტურას, თუ ნახავთ, ხო? წესდა არ უარყოფთ წარმართულ კულტურას თუ არა რაღაც რადიკალურად, რელიგიურად, ფანატიკურადაც შეიძლება ეგზალტირებულადაც შეიძლება ვთქვა, განწყობილი ადამიანები, რომლებიც რაღაც ყველაფერს წარმატებაში მხოლოდ ბოროტებას ხედავს არაქრისტიანულში ვთქვა ელინური ფილოსოფიიდანაც ქრისტიანობამ ბევრი რამე აიღო თავის დროზე უამრავი და ვთქვა იგივე კლიმენტე ალექსანდრიელი რას ამბობს ხო რომ წარმართული ფილოსოფიის კითხვა თუ ვინმე ქრისტიანს დააზიანებსო ესე იგი მორწმუნე არც არასდროს ყოფილაო ბასილი დიდი რას ამბობს ხო ფუტკარივით იყავით და ყველგან მოაგროვეთ ნექტარი იგივე ბასილი დიდი და იოანე ოქროპერი ლიბანიუსის წარმართი ფილოსოფოსის მოსწავლე იყვნენ და სკოლა გაიარეს წარმართული ფილოსოფიისა და ტერტულიანედანაც კი ერეტიკოსებიდანაც რაღაცა ჭეშმარიტების მარცვლები აქვს აღებული ქრისტიანობას როგორ არა ტერტულიანი აპოლოგეტად ითვლება მოგვიანებით გახდა მე ეს მანიქეველი და გადავიდა ერეში მაგრამ მოკლედ როგორ შეიძლება ახლა ამაზე აღარ უნდა ველაპარაკოთ ეს არის ორჯერ 2-4 ვინც ნორმალურად აზროვნოს შეგვიძლია ნახოთ შეხვიდეთ შეგიძლიათ სტამბოლში იგივე კონსტანტინოპოლში ძველ ულამაზეს ქალაქში კონსტანტინე დიდის სადაც წარმართული კერპები მოფენილი იყო მთელი კონსტანტინოპოლი უბრალოდ დაკარგა კერპმა თავისი ძალა და დარჩა როგორც ხელოვნება სხვათა შორის ბევრი მკვლევარი კულტურის გაგებას თანამედროვე გაგებით დღეს როგორც მოიაზრება კულტურაში რა შინაარსს ძებს სწორედ უკავშირებს ქრისტიანობას რატომ იმიტომ რომ კულტურა ყოველთვის ძველ სამყაროში დაკავშირებული იყო კულტთან სიტყვაც აქედან მოდის ხო კულტივაციიდან მოდის ერთი მხრივ ანუ განაყოფიერება და ესე იგი შემოქმედება ამ მხრივ და მეორე მხრივ აი კულტისგან იმიტომ რომ კულტს ემსახურებოდა თქვენ ვერ ნახავთ ვერანაირ კულტურის გამოვლინებას ძველ სამყაროში ნებისმიერ კულტურაში სადაც ის პირდაპირ კავშირში არ იყოს რელიგიასთან აი სწორედ ქრისტიანობაში აი ეს კვლევარები და ეს მეც გარკვეულწილად ძალიან მომწონს ეს აზრი და ვეთანხმები სწორედ ქრისტიანობის მიღების შემთხვევაში გახდა კულტურა პროფანული და საკრალური ანუ საკრალური ქრისტიანული გახდა რომელშიც ღრმა ქრისტიანული იდეები დევს, აზრი დევს და საკულტო დანიშნულებაც აქვს, მისტიკაც აქვს, მას საკრალურია და ამ დროს არის პროფანული, რომელიც არის მოსახმარებელი, ჩვეულებრივი, აი ზღაპარი მაგალითად, ხო? ლამაზი კარგი ზღაპარი, ბავშვს მოუყვები, სასიამოვნო, მაგრამ ზღაპრით ვერ იცხოვრებ. ასევე კონსტანტინე დიდმა და შემდეგ იუსტინიანემ და სხვა იმპერატორებმა ეგვიპტიდან ჩამოიტანეს სტელა ეხნატონის, ჩამოიტანეს დელფოსიდან ქანდაკებები, იქ მედუზა გორგონე დგას, 1000 კერპი, კერპის დანიშნულება აღარ ქონდა. ის იყო მართლა ხელოვნების ნიმუში, ხო ლურში რო შეხვიდე, ხო არ დაიწყებ რომ კერპები ან ჩვენ ხელოვნების მუზეუმში უამრავი კერპი დევს პირდაპირ ნიშნულობა. ადამიანი როცა ის კერპი თავის დანიშნულებას კარგავს, როგორც პავლე მოციქული ამბობს, საკულტო დანიშნულებას როცა კარგავს, ის არის ჩვენი ხელოვნების ნიმუში. აი აქედან მოდის თანამედროვე გაგება ხელოვნებისა და კულტურისა. დიახ. გესმით, როცა უკვე ამას აღარ აქვს საკრალური დანიშნულება და უბრალოდ კულტურული ნაწილია შენთვის, მშვენიერი ნაწილია, რომელიც აუცილებელია ადამიანისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ქრისტიანობამ მე ესე ვფიქრობ, რომ აი ეს მოუტანა ერთ-ერთი სხვა რაღაცა თანამედროვე გაგება, თუმცა ბევრი ამას შეიძლება არ აღიარებდეს და ეწინააღმდეგებოდეს ქრისტიანულ კულტურას, მაგრამ მთავარი ეს არის, რომ აი ეს პროფანული და საკრალური
გაიყო და არის სამართო საქმიანობა და არის საერო საქმიანობა. ყველაფერი, ესე იგი, არ არის საკრალური და მისტიური. რაციონალური, მატერიალური კანონებით განსაზღვრული მოვლენების გარდა ნამდვილად არსებობს მორწმუნე ადამიანები ვართ, ღმერთი თანამონაწილეობს მორწმუნეების ცხოვრებაში და ვიცით, რომ არსებობს ასევე ირაციონალური მოვლენები, რომლებიც აღმატებულია და ხშირ შემთხვევაში ლოგიკურად ახსნადი არ არის ამ მატერიალური, ფიზიკური კანონებიდან გამომდინარე. ერთ-ერთი ასეთი დიდი სასწაულია, ვთქვათ, შაბათ, დიდ შაბათს, ღვთაებრივი ცეცხლის გადმოსვლა თაბორის მთაზე ყოველ წელს ვიცით, რომ ჩერდება ღრუბელი ფერისვალება დღეს. ვიცით ასევე, რომ იორდანის, მდინარე იორდანის მდინარება ერთი წუთით ჩერდება ხოლმე ნათლისღებელს და საპირისპიროდ მიემართება. რა დანიშნულება აქვს ასეთ ღვთაებრივ სასწაულებს და ემსახურება თუ არა ისინი პირველ რიგში კაცობრიობის, ცოდვილი კაცობრიობის რწმენაში გამტკიცებას. თუ კიდევ არის კიდევ დამატებითი ფაქტორები, რისთვისაც ღმერთი ასე დიდ სასწაულებს უშვებს. ამ სასწაულს რასაკვირველია ერთი მნიშვნელობა აქვს, რომ შენი რწმენა იყოს მყარი და კიდევ ერთხელ შენ ამ სიხარულში შეხვიდე. უბრალოდ ის სასწაული უნდა იყოს ამ სიხარულის გამოვლინება. შენ ამ სიხარულში შედიხარ, ამიტომ კი არ გწამს, რომ თაბორზე ჩამოდის თუ არა, რა ქვია, ღრუბელი. და არც იმიტომ გადმოდის ცეცხლი თუ არ გადმოდის. იმიტომ წამს რომ ქრისტე აღდგა მკვდრეთით. და ქრისტეა თორე ჩვენ ცეცხლთა ყვანისმცემლები ხართ. ქრისტეს დაყვანისმცემლები, რომელიც ქრისტეს და ის კუბუკლი არ არის, ის მიყვარს მე ის ადგილი, სადაც ის მაცხოვარი განისვენა საბოლოო და აღდგა. ის არის დიდი სიწმინდე. ბოლო-ბოლო გრიგოლ ნოსილი ამბობს, რომ ისიც არაფერი არ არისო. წარმოიდგინე. აი სიწმინდეები თქვენ რომ იერუსალიმში გინდა თუ და წასვლავ და იმის იქითო და წმინდა ადგილების არც ეგ არისო, არ არის მანდ ღმერთი. ღმერთი როცა მკვდრეთით აღდგა, მთელი სამყაროა მისი დიდება, ყველაფერი მისი დიდებაა. ეს პირველმა ქრისტიანებმა იცოდნენ და წარმოიდგინეთ დავით ბარეჯელის სულ არ შესულა იერუსალიმში. აი იერუსალიმის ეკლესია. ხო? დიპტიხი ხო არსებობს? დიახ. მეხუთე ადგილზე იყო. პირველ ადგილზეა რომი, წარმართული საშინელი ქალაქი, ალექსანდრია მისი მონამორჩილი, შემდეგ ანტიოქია, ეს ყველა წარმართული, შემდეგ კონსტანტინოპოლი, უпроსორი მანამდე კონსტანტინოპოლი იყო, მერე ჩადგა უпроსორი ჯერ 4 იყო და მერე მეხუთე და ესე იგი კონსტანტინოპოლი და მეხუთე ადგილზე იყო მხოლოდ იერუსალიმი. თუმცა დედაა, ხო, ყველაფრის სიწმინდის ყველაფრის და პირველზე რომს რა უნდა. მაგრამ იმიტომ რომ იქ იყო იმ მომენტში ქრისტიანულ ინტელექტუალური სულიერი წრე, რომელიც პეტრე მოციქულის ეპისკოპოსობით გვირგვინდებოდა და ეს იყო სატახტო ქალაქი იმპერატორის და ამიტომ იქ კონცენტრირდა აი ეს აზროვნება, აი ჭენი ჯოჯოხეთისანი რო ამბობს, მაცხოვარი აი ესეთი ჭე, სამართო ჭე, იქ შემოიყრება. აი როგორც ჩვენთან სვეტის ხოველთან იყრიბება, ხო, ინტელექტუალური და აი ესე იგი სულიერი პერმონაზნობა, ბრძენი ადამიანები, განსხივოსებული ნათობები და იქიდან მოდის. ხო? აი ესეც არა იერუსალიმი, იმიტომ რომ ის დაანგრეული არაფერი არ იყო. სიწმინდე კი არის, მაგრამ არაფერი არ არის, გარდა იმ ქვისა. იმიტომ რომ ქრისტიანებმა პირველ ქრისტეს ქვაში კი არ არის სული. სულსა სადაუცა უნდა ხო, მაცხოვარი. იქ დაბერავს. ამიტომაც იქ იყო ცენტრი და ამიტომაც პირველ ადგილზე რომი იყო, დღემდე იყო დარჩენილი, ნუ კონსტანტინოპოლი, ვინაიდან რომი გამოეთიშა და ერეტიული გახდა, კონსტანტინოპოლი დადგა იმის ადგილას, ხო? ეს პეტარხია დაინგრა, ეხლა 4-ია, ხო და უბრალოდ ყველა ავტოკეფალური ეკლესიები გახდა 12-ია, 13, კამათია მათშიც. მაგრამ თავარი ის არის, რომ სამართო სული, აი გრიგოლ ნოსილიც ამას ამბობს, რომ შენ თუ აქ, რომელიც იერუსალიმი გაქვს ყოველ დღე, შენ ეზოსთან ახლოს, წირვის დროს აღსრულებული და იქ საზიარებლად არ მიდიხარ, იერუსალიმში არაფერი გესაქმება. აი ეს არის მთელი იდეა. იმიტომ რომ სამართო წირვა არის იერუსალიმი იქ. იქ არის ბაგაც, ბეთლემიც, იქ არის გოლგოთაც, იქ არის კუვუკლიაც, იქ არის სამართო ტარიკი და იქ არის სიცოცხლე. და თუ აქ არ მიდიხარ, მაშინ იერუსალიმში მიდიხარ ტურისტულად, ან რაღაცა აი ამ შენი ისეთი სანავარდო რელიგიური განწყობების დასაკმაყოფილებლად. მინდა ასევე ვკითხოთ ისეთი სახის ირაციონალურ სასწაულებრივ მოვლენებზე,
რომელსაც ასევე ვაწყდებით მართლმადებელი ეკლესიის წიაღში, გულისხმობ მირომდინარ ხატებს, წმინდა ნაწილებს, რომლებიდანაც უამრავი კურნება აღესრულება და საინტერესო ფენომენია თუნდაც ის, რომ მირომდინარი ხატები სულ სხვადასხვაგვარი არის, ქაღალდის რეპროდუქციები, ჭედური ხატები, ქვის, ხის ხატები და მათი ამ შემადგენლობის მიუხედავად ეს სასწაული მოუკლებლად საუკუნეების მანძილზე მოედინება ღვთაებრივი მირონის სახით. ამ მოვლენებს რა შეფასება აქვს და როგორ უყურებს ამ ყველაფერს მართლმადებელი ეკლესია? ხატთა თაყვანისცემა და წმინდა ნაწილთა თაყვანისცემა ჯერ კიდევ მე-7 მსოფლიო კრებაში განისაზღვრა და ის ავიდა როგორც წმინდა წერილისა და ჯვრის გვერდით დადგა თავისი ესე იგი სიდიადით და მისი გავლენით ადამიანზე და მისი როლით თქვათ ქრისტიანის ცხოვრებაში, ხო? გახსოვთ პერიოდი იყო საუკუნე ნახევარი ხატმებრძოლეობის, როცა ხატებს დაუწყეს დევნა და ამასთან ერთად ხატები არაუბრალოდ როგორც საკულტო დანიშნულების საშუალება, არამედ როგორც ადამიანის გამოვლინება შემოქმედებაში. მარტო ხატი არ არის, როცა ადამიანი მოქმედებს რაღაცა აკეთებს, საღმრთოს აქვს თუ არა მას გაგრძელების და შემოქმედების უფლება და აი ეს ხატმობრძოლეობა, რომელიც ვისარიელის დროს დაეწყო, ძალიან მძიმედ აწვა ეკლესიას და საბოლოოდ დასრულდა ხატთა თაყვანისცემის ესე იგი აღიარებით და რაც მთავარია, ამ დღეს დაერქვა მართლმადიდებლობის ზეიმი, ვინაიდან ეს მართლაც სიხარული იყო უდიდესი, როცა ქრისტეს პირი, რომელიცაც მან კაცობრიული ბუნება მიიღო, ხატზე აღიბეჭდა და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მას ესე ხილვათაც გაუსწოროთ თვალი და თქვათ ვესაუბროთ. ასევე წმინდა ნაწილების მოქმედება, რომელიც მაშინაც დაგმობილი იყო და შემდეგ მათი აღიარებაც მოხდა და მათი ესე იგი ნაწილების და ხატის ესე იგი როგორც აუცილებელი საშუალება ქრისტიანის ცხოვრებაში იმისთვის რომ ღმერთამდე მიხვიდე გაუსწორდა სახარებას. ანუ წმინდა წერილს, იგივე სიწმინდეა. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ არ იყო ესე იგი რაღაცა მშრალ ნიადაგზე წარმოჩენილი ეს ნიაღვარი რაღაცა ხატმებრძოლეობისა, ხო? რაღაცა დაკნინებული მიზეზები იყო მაშინაც. ანუ არასწორად იყენებდნენ ხატებს. არასწორად დანიშნულებისამებრ არ იყენებდნენ წმინდა ნაწილებს. მაგალითად ხატებს იყენებდნენ ნათლიებად. ისმით, ხატით იდგა და ჩემი ნათლი არის წმინდა ნიკოლოზი და ესე ნათლავდნენ ადამიანს. მაგალითად ხატის აფხეკილ საღებავს ყრიდნენ წმინდა ზიარებაში. ნუ ირასაბარი. ხო, ეს ფაქტები არ ვიცი. საკვირველია. და ჯერ დაიწყეს, ვთქვათ, ისავრიელმაც ხატები აწიეთ ზევით, რომ ჩვენ უწმინდურები ხართ არ მიეკრა და შემდეგ საერთოდ გააკრო, იმიტომ რომ თუმცა ეს არ იყო პირობა, რასაკვირველი იქ პოლიტიკური იყო, იქ უნდათ ვთქვათ, მუსულმანების შემორიგება, მონოფიზიტების რაღაცა, ბევრი რაღაცები იყო ერთად, მაგრამ ეს არასწორი გამოყენებაც იყო, რასაც დღესაც უყურებთ, ახლა ნათლიად არავის არ ყავს ხატი, მაგრამ აი გაგიჟებული ლტოლო ამ მირონების მიმართ და რაღაც სასწაულების მიმართ აი დღემდე არის რაღაცა აი საოცარი ეგზალტირებული დამოკიდებულება თუნდაც იგივე სიწმინდეების მიმართ ხო არასწორი დამოკიდებულება არასწორი აშკარად არასწორი არ არის რანგირებული სიწმინდეები ხო აი მაგალითად არ შეიძლება რომ ადამიანმა ხატს ესე მის მირონის გამოსცეს დავანი იმიტომ რომ ჩვენ თაყვანს ვცემთ არა იმ ფიცარს რომელიც იქ არის არც იმ საღებავს არამედ ის ვინც არის გამოხატული მას ამიტომ ყველა ხატი უკვე სასწაულ მოქმედია იმიტომ რომ სასწაულს თვითონ ხატი კი არ მოქმედებს არამედ ღმერთი ხატი ფიცარი ხო არ იმოქმედებს უბრალოდ ეს მირონი ან რაღაც ზებუნებრივი მოვლენა ეს უბრალოდ ნიშნებია რომელიც თუ არ არსებობს არც არაფერს არ ცვლის უამრავ ხატს უთვალავ ხატს
არ აქვს ესეთ პირდაპირი გამოვლინებები ზებუნებრივი მოქმედებისა, მაგრამ სასწაული მოქმედებია, იმიტომ რომ იქ მნახველი ადამიანი ისეთ აღფრთოვანების მდგომარეობაში იმყოფება და ისეთი დამოკიდებულება აქვს ღვთის მიმართ და ისე ხსნის გულს, მაგალითად ხატი არა ფრესკაა, მაგალითად ვარძიაში ტიმპანი თუ გახსოვთ ხელთუქმნელი ხატისა მაცხოვრის ვარძის ხელთუქმნელებს შედიხარ ამის შესასვლელი კარიბჭის თავზეა ტიმპანში ჩახატული. ნუ რა შეიძლება მსგავსი იყოს. აი მესვე ტიცხოლის მაცხოვარზე მემართება მასე პირდაპირ უყურებ. ცოტა ისეთია, ხო? გვიანი მხატვრობა, მაგრამ კარგია ისიც, მაგრამ აი თქვენ ნახეთ ვარძის და საერთოდ მე პირადად არაფერი მინახავს მსგავსი მაცხოვრის სახე იყოს. აი ძალიან დიდებულია, თქვათ მოზაიკა, რომელიც თქვათ აია სოფიაშია, ხო, წყინვალია, ულამაზეს ბიზანტიური მოზაიკები და რუბლოვის მაცხოვარი ძალიან ნატიფი და მშვენიერია. მაგრამ ნუ ეს არის რაღაცა საოცრებო. ჩემთვის ბევრად უფრო დიდია მისი დანახვა, ანუ აი ამის შემოქმედის შექმნილი, რომელიც პირდაპირ გელაპარაკება და მეტყველებს, ვიდრე ნებისმიერი რაღაცა ან მირონი ან წრევლი ან რაღაცა ის. თუმცა ეს სასწაულები მაინც არსებობს, ნორმალურად. კი, მაგრამ მე გეტყვით რომ მდინარე, სისხლდინარე ხატები. კი ბატონო, არსებობს, მაგრამ მე გეტყვით რომ ესეთი არსებობს არამართლმადიდებლურიც. რა ვქნათ მაშინ? და რა ახსნა აქ ამას? არაფერი ახსნა არ აქვს. რა ზებუნებრივი მოქმედება, როგორც თქვით, შეიძლება იყოს იქაც, აქაც. თქვენ თუ ნახავთ ძველ ჩანაწერებს ანტიკურს, ნახავთ რომ დელფოსში აპოლონს მოდიოდა აი ეს ზეთი რაღაცა არამიწიერი. რასაკვირველი არსებობს სრუსასწაული, არსებობს ღვთისგანსასწაული და ღვთისასწაულის გამოვლინება და მისი შედეგი, როგორც ფალი ამბობს, რომ ხენაყოფით შეიცნობა, აქაც იგივეა, რომ ადამიანზე კეთილ სასურველი მოქმედება უნდა კონდეს, მასში სინანულს აღზრავდეს და ღმერთს აახლოვებდეს. რასაკვირველია, მირონმდილნარი ხატები არსებობს სასწაულმოქმედი ხატები და ამის იგნორირება არ შეიძლება, მაგრამ აქ მთავარი თვითონ იმ ხატის არსებობა კი არ არის, აქ მთავარია ვინ როგორ იღებს. თავისთავად ის ხატი არის კარგი, იმიტომ რომ კანონიკურია და არა იმიტომ რომ მირონი მოსდის. იმიტომ რომ დახატულია სწორედ, იმიტომ რომ ნალოცია მასზე, იმიტომ რომ ეკლესიისგან ნაკურთხია, მას აქვს ეს. და იმიტომ რომ კარგი დადებითი ზეგავლენა აქვს ხალხზე და მოყავს ხალხი ეკლესიაში. აი მაგალითად მაცხოვარი სასწაულებსაც მოიმოქმედებდა, ჯვარზეც იყო გაკრული და მანამდე გაასამართლეს კიდევაც. როგორ უყურებდა ხალხი? ვიღაცისთვის ის იყო ფილოსოფოსი, მოწანწალე, როგორც თქვათ, პილატესთვის, ხო? ახლა კი დადიოდა თავისთვის გადაგებდა. თქვათ, იუდეველებისთვის იყო მაცდური, ცრუ მესია, იუდასთვის იყო ცუდი მასწავლებელი, რომელმაც არ შეასრულა თავისი დანაპირები და არ განდევნა, ხო? არ ჩაუდგა თავს სათავეში სამეფო მოძრაობას და ამ პოლიტიკურად არ გაანთავისუფლა რომაელის ბატონობისგან, მოციქულებისგან იყო აღიარებული როგორც ჭეშმარიტი მესია, ძე ღმრთისა. ეგ არის მთავარი. ესევეა მაცხოვას თუ უყურებთ, ისეთივე მდგომარეობაა ხატზეც. თუ უყურებ შენ ხატს, კიდ მინრონდიოდეს, კიდ არ დიოდეს, შენთვის თუ ის ძე ღმრთისა, ის არის ძე ღმრთისა. და შენ თუ ის ძე ღმრთისა არ არის, უბრალოდ რაღაც ამ სასწაულით ხარ აღფრთოვანებული, არაფერი არ არის შენთვის. დიახ. ანუ მივდივართ იმ მომენტამდე და იმ აღიარებამდე, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის უმთავრესია სულელი ცხოვრება, ლოცვა, სინანული, ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა და არა სასწაულთ მეძიებლობა, რომელიც არის ქვიშაზე აშენებული სახლის გავსი, რომელიც ვერ უძლებს ვერანაირ გამოცდა და ყიფეა და შეიძლება ძალიან ადვილად დაიქცეს. მამა, მაინც რა კი ჩვენი გადაცემის თემა სასწაულები, ღვთაებრივი მოვლენები, სასწაულების გარკვეულ სასწაულს უწოდებდი ერთ კატეგორიას კიდე მინდა შევეხო წმინდანების თანამონაწილეობა ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც რაღაც სასწაულებრივ მოვლენას განაპირობებს, ალოგიკურს, თქვათ, აი
გამოუვალი მდგომარეობა და წმინდანების ეციური ძალების ჩარევის შედეგად კვანძი იხსნება და ბევრ უნუგეშუ ადამიანს ნუგეში ეძლევა. ამასთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ, როგორი სულიერ ცხოვრებით უნდა ცხოვრობდეს ადამიანი, რომ იგრძნოს ეს სიტყვება ეციურ ძალებთან ურთიერთობისა და მათი თანამონაწილეობა იყოს ცხადი და ისინი წარმართავდნენ ქრისტიანის ცხოვრებას. ეგ მართლაც მნიშვნელოვანი რამ არის, რაც მართლაც მთელი სისავსით უნდა შეიგრძნოს ადამიანმა და ამ მხრივ უნდა ახსოვდეს, რომ ზეციური ეკლესია მუდმივად ღიაა და არ არსებობს ეს პირობითი დაყოფა ზეციური ეკლესია და მიწიერი ეკლესია. ეკლესია არის ეკლესია, იქ სადაც სამღვთო სულია. უბრალოდ ერთი არის უკვე განდიდებული და დასრულებულ მდგომარეობაში, თუმცა იქაც მოელის საბოლოო დასრულება, როცა ხორცში შეისხავს ყველა ის წმინდანი, რომლებიც წასულები არიან ჩვენამდე და ხოლო მეორე ჯერ კიდევ ბრძოლის ველზე მყოფი ეს ერთი ეკლესია მემწამს წამში ხო ვამბობთ არა ორ ეკლესიას რამე ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესია ეს იმას ნიშნავს რომ არ არსებობს ღმერთისთვის მკვდრები და ცოცხლები ყველა ცოცხალია მისთვის მკვდრები როგორც ეგრეთ წოდებული მკვდრები არიან სამწუხაროდ ის არსებები ადამიანები რომლებმაც ვერ იხილეს სამღვთო დიდება და ვერ ხედავენ მას. ანუ წყუდიათში არიან, ხო? და ჩვენი ცხოვრებაც აი ამ რეალობაშია. რეალობაში, სადაც ეს ეკლესია ერთია. და ვერანაირად ვერ იცხოვრებ ისე თუ შენ ეკლესიურად ცხოვრობ, რომ მათი მეოხება და გვერდში დგომა არ გჭირდებოდეს. ვინაიდან მთელი ეკლესია სავსეა ფრესკებიდან დაწყებული, თქვათ მსახურები და ლოცვითი მდგომარეობით გაგრძელებული, რომ შენ ამ თანამონაწილე ხარ ამ დიადი ეკლესიისა. ჩვენ მართლმადიდებლობა ვაღიარებთ, რომ ადამიანის ქრისტიანის ცხოვრება კი არ არის რაღაცა მოთმინებიდან, რაღაც ესე იგი ასახდენ სამოთხეში წასვლის ესე იგი გზა არ არის ესე ქრისტე გვეუბნება ესეთ რამეს რომ ჩემი მორწმუნე ამ ცხოვრებაში იგემებს სამოთხეს სიდიადეს არ ელოდები თქვა მუსულმანი თუ ელოდება რომ აქ დაითმეს და იწვალებს და იქ შემდეგ მიეცემა ამიტომ რომ აქ არ მიეცემა მას ჩვენ ვაღიარებთ რომ აქ თუ არ დაიწყეთ, აქ თუ არა გააქვს ეს. ხო, იქ არ გეკდება. და ჩვენი ცხოვრებაც ესე არის რომ აქ გააქვს იგემებ და წმინდანების შემთხვევაში, ცოცხალი წმინდანების შემთხვევაში ეს უკვე იმდენად ცხადია რომ ისინი ძალიფეხით უკვე გადასულები არიან იმ სამყაროში და ფაქტიურად მართლაც ანგელოზებრივი ცხოვრები ცხოვრობენ, ხო, მარიან ესეთი ადამიანები მთლიანად შემოსულია აი წმინდათა დასის რეალობა შენში. ჩვენ რაც უფრო მეტ შემოვიტანთ ჩვენ ცხოვრებაში, აი ამ სიწმინდეს, რაც უფრო მეტ დაუთმობთ მათ ადგილს ჩვენ ცხოვრებაში, მით უფრო მივემსგავსებით და მივახლოვდებით ჩვენ. ასე რომ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ეკლესია გვაქვს ერთი, სადაც ერთია ესე იგი მეუფე და ეს არის ღმერთი. დიახ. ამო თუ შეიძლება რაღაცა ცოცხალ მაგალითებზეც რომ გვიამბოთ, აი თქვენ ცხოვრებაში თუ ყოფილა მსგავსი, რომ პირდაპირ გიგრძნია ზეციური ძალების შეწევნა და ჩარევა თქვენ ცხოვრებაში. ჩემთვის სასწაულები არის ბევრ რამეში, უამრავში, მაგრამ ეს არ ეკუთვნის რაღაც ზებუნებრივ მოქმედებებს, რომლის დროსაც რაღაცა გაიხსნა და რაღაცა დავინახეს. ეკუთვნის აი მცირედ მარცვალს, როგორც მაცხოვარი ამბობს, დოგვის მარცვალს, რომელიც ხდება დიდი და მრავალი. მაგალითად დაწყებული არაფერზე დაწყებული საქმე, რომელიც იძენს დიდ, ესე იგი მართლა წარმოუდგენელი ესე იგი ესე ადამიანი რო ვერ წარმოვიდგენდი ისეთ დახმარებას.
და მართლაც აი ეს რომ უბრალო ბიზნესმენმა გათვალოს ან თელმა ჯგუფმა რომ იმუშაოს, ამას ვერ გათვლი და ვერანაირ რომ ესე მოხდებოდა, ხო? იმდენად სწრაფად რეალდება. ამავე დროს სასწაულია მაგალითად ადამიანის ფერისცვალება, სინანული, როცა ის აი რაღაცა მართლა აი მონსტრიდან უცებ ხდება სრულიად სხვა ადამიანი და აი ეს ცვლილება მართლაც გაუცებს. საოცარია სიკვდილის წინ, როცა აზიარებს ზოგიერთ ადამიანს, რომელიც სრულიად მოწყვეტილია ეკლესიაში და ისეთ აღსარებას იტყვის, რომ ისეთ სულიერს, რომელსაც შენ აი ღრმადმორწმუნე ადამიანებისგან პირობითად ეკლესიაში ამ ასე ვთქვათ 24 საათი მყოფ ადამიანისგან ვერ მოისმენ. რა, აი ესეთ მართლა სასწაულია, საიდან გაეხსნათ ესეთი რაღაცა სიკვდილის წინ ადამიანებს და ესე ყოფილა ხშირად და ჩემთვის ეს ძალიან დიდი სასწაულია და აი ესეთ ხილულ სასწაულებს მართალი გითხრათ გაურბივარ და ვინც მოდის ჩემთან ესეთი აღთქინებული და გახარებული რაღაც სასწაულის ხილვით სულ იმედებს უცრუებ ხოლმე და ცოტა ყურე ჩამოყრილი კი მიდიან მაგრამ არ შეიძლება მინდობა ამას თავარი სასწაული აი სამყარო დღე თენდება სამყარო იღვიძებს ეხლა კვდება გაზაფხულზე გამოიღვიძებს არა არა ამ სასწაულებს წმინდანების თანამონაწილეობას გულისხმობდი ჩვენს ცხოვრებაში ჩემთვის ეს ყველაზე დიდი სასწაული ერთ-ერთი ხო და ამას წმინდანების თანამონაწილეობას გულისხმობ მაგრამ რომ ის თანამონაწილეობა იმ ადამიანს რომ გაეხსნა და იქ რომ რა ქვია პატარა საქმე რომ მეოხებით რაღაცა გრანდიოზული გადაიქცევა რომ არაფრისგან შენ თვალწინ ხდება რომ შენს უბრალოდ შენი რაღაცა პატარა მოწადინებაც კი ესე განავრცო ღმერთმა ხო და შენი არაფერი რო არ არის ფაქტიურად იმაში და გერიდება კიდევაც რომ იმ საქმეს რომელსაც უყურებ შენ მოგაწერე ისმით მე ასე უგულისხმობ ესე უყურებ და რა ვიცი ვის ცხოვრებაში სასწაულები ხდება შეიძლება ის უნდა მოგეწიოთ გადაცემაში. არა, ძალიან საინტერესო საუბარი იყო და ალბათ არ შეიძლება ჩვენ ხა ეს თემა ისე დავასრულოთ, მამაო, რომ არ ვისაუბროთ აი კაცობრიობის, დაცემული კაცობრიობის მისწრაფება ცრუ სასწაულებისადმი, რომ დაგვირგვინდება ყველაზე დიდი მტყუარი, ქრისტე მტყუარი ადამიანის მოსვლით ამ სამყაროში, რომელიც გააკეთებს ისეთ ხორცელ სასწაულებს აღასრულებს, რომელსაც ქრისტეს ხოვდნენ და უფალმა არ დააკმაყოფილა მათი ბოროტი ცნობის მოყარეობა. ციდან ცეცხლსაც კი ჩამოიტანსო. ანტიქრისტეს მოხდენილ სასწაულებზე თუ შეიძლება ვთქვა და როგორ მიდის ლოგიკურად თანდათან ეს კაცობრიობა, დაცემული კაცობრიობა ქრისტესგან განდგომილი ანტიქრისტესკენ და როგორ თანდათან ვარდება ამ ბოროტისეულ ხიბში. ესე იგი, აქაც მე სიფრთხილეს გამოვიჩენდი, ვინაიდან ეს ბოლოჟამის ძახილისგან თავს შევიკავებდი, იმიტომ რომ ბოლოჟამი თქვა პავლე მოციქულმა, რომ აი ბოლოჟამია ახლა და მართლაც ქრისტეს ამაღლების შემდეგ დაიწყო უკვე ჩართვა თქვა დროისა დედამიწის ისტორიისა ხო მაგრამ როდის არის ეს ბოლოჟამი არავინ არ იცის ხა თუ ვინმე იტყვის რომ ვიციო შემცდა რა ბევრი მოღვაწეები დაუსახელებელი თარიღები ყველა გაწმილებულა მათ შორის წმინდანებიც არსებობენ რომელთაც დაუსახელებია თარიღები ნუ ცნებაა ჩვეულებრივი რაღაც აი აპოკალიფტური შიშებისა, რომელიც მათი ცხოვრების წარმართველი კი არის. უბრალოდ რაღაცა მოხდა ესე, ვიცით რომ წმინდანებიც ცდებოდნენ, ამით მართლმადიდებლობა. ჭეშმარიტების ნაწილი შეიმეცნეს, მათ სულად არ შეიმეცნეს, ესეც მაგის გამოვლინება მგონია. ხო, უბრალოდ არის რაღაც მოწადინება, რაღაცა ცნობის მოყარეობა აქვს ამ ხალხს და შეიძლება უთხრა. დიახ. ზოგს მიაწერდნენ ხოლმე, ესე თქვა, ეხლაც ბევრია ესეთი. და მოკლედ ბოლოჟამი არის სულ. ეს ნიშნები სულ იყო. იყო წარმოიდგინეთ 666 წელს რა მოხდებოდა. ხო? ეს იყო შემოსევების დროს. ეს იყო კონსტანტინოპოლის დაცემის დროს. აპოკალიფსია, თქვენ ვერ წარმოიდგინეთ ულიანოვის აღზევების დროს. ხო, მაგამდე მივა. კონსტანტინოპოლის დაცემა წარმოიდგინეთ რამხელა მოვლენა. თელ ხალხს ეგონა რომ შანსი არ არის ვინმე კონსტანტინოპოლი აიღოს. ესე იგი,
1453 წლის მაისამდე კონსტანტინოპოლი იყო ერთი ქალაქი და ეს წარმოადგენდა ბიზანტიას. დანარჩენი ყველაფერი დაპყრობილი ჰქონდა მეჰმედ მეორეს. და დაჯერებული იყო რომ ვერ აიღებდა. იმიტომ რომ ეს არის ღვთისმშობლის ტახტი. მართლა იქ იყო ტახტი. იქ იყო სარტყელი ღვთისმშობლის. იქ იყო ტურინის ეგრეთ წოდებული სუდარი. ყველაფერი იქ იყო. წარმოიდგინეთ, იქ იყო იმპერატორი, იქ იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი. იქ იყო უამრავი ესე მოწმობა რომ ეს ქალაქი იქნება და ეს იმპერია იქნება. ეს რო დაინგრეს ქრისტიანობა ხო აღარ იქნება დედამიწაზე. სადღა უნდა იყოს ქრისტიანობა. დანარჩენი ყველა კონსტანტინოპოლის გარეთ არის ბარბაროსი. ბარბაროსი შეიძლება ქრისტიანობა ჰქონდეს. არა ელინურად შეიძლება ქრისტიანულად ილაპარაკო. თქვენ გონიათ რომ დღემდე ესე არ განიცდიან ელინები? ესე გვიყურებენ დღესაც. რომ ეს იკონომია ჩვენ რო ქართულად გვაქვს ბიბლია. იკონომიით გაგეძლევა ლოცვის საშუალება და ავტოკეფალია. გესმით? და არა იმიტომ რომ ეს ღმერთმა განაბოლო ყველა ენაზე იდიდებოდეს, არა. ყველაფერი უნდა შეადარო ბერძნულს გეუბნება. აი მე როგორც გეუბნები ისე უნდა იყოს. ისეთი ტრადიცია. ნუ ესეა. ესე ჩამოყალიბ. წარმოიდგინეთ ახლა ბოლო დღე მაისი იყო ხო 19 თუ 20 აღარ მახსოვს და ნუ შემოვარდა მეჰმედი, გაანგრია კედელი. კონსტანტინე მე-12 გადახდა თავის საიმპერატორო რეგალიები მოიხსნა რომ არ ეცნოთ რომ იმპერატორია რომ იმ წუთში მოკლავდნენ და ებრძოლა ბოლომდე. გადახდა ამ იმაში და მე ქოშებით იცნეს რომ იმპერატორია და ეხლა წმინდანად არის შერაცხილი. თუმცა რომ იცოდეს თანამაყოლებლებმა აი იყო უნიატი და ანუ რომის პაპის პრიმატს დაემართა სავარაუდოდ. აი ეგეც ცოტა ისეთი შეფერდება არის, იმიტომ რომ ასეთ დროსაც ემართებოდა ბიზანტიას, ისეთ დროსაც ემართებოდა. ეხლა ეს საბოლოო იყო განაჩენი კონსტანტინოპოლისთვის და გამოცხადებაც უძღოდა წინ რამდენადაც მახსოვს რომ კონსტანტინოპოლს მადლი განშორდა. ბევრია ესეთი გამოცხადებები, ამიტომ ვიძახი რომ ესე იგი აღზევების ხანაც იყო, როცა ძალიან ძლიერი იყო ისა ძალიან ძლიერი იყო ღვთისმეტყველება ბიზანტიაში, მაშინ დაიწყო დაცემა ბიზანტიის. აი როქროს ხანა რო იყო ღვთისმეტყველების. გესმით? ესე ვერ იტყვი, რომ აი მაინც და მაინც იმის ბრალია, ან ამის ბრალია, ხო? არ შევაფასოთ ეს მართლა ისეთი რამე არის ეს, რომ ცოტა რთულია, თუმცა ესე აფასებენ რასაკვირველია. მე იმიტომ თქვი, მხოლოდ და მხოლოდ უნიათი იყო, რომ აი საქციელმა თავისი მოქმედება იმდენად დიდი გახადა, რომ მისი უკვე ეს პოლიტიკური არჩევანს ეკლესიამ აღარ მიაქცია ყურადღება, ხო და? ნუ ამ თემაზე არა, მთელი ხალხი შევარდა აია სოფიაში, წმინდა სოფიის ტაძარში, მთავარ ტახტად ღვთისმშობლისას და თქვენს რომ ჩანსი არ არის ახლა აქ როგორ შემოვა. ბოლო ესა დაინგრა, შემოვიდა კიდევაც. ამოხოცა კიდევაც ყველაფერი და მეჩეთიც გახსნა აია წმინდა სოფიის ტაძარში. არ არის აპოკალიფსი? და ეგონა ყველას რო დადგა აღსასრული. გახსასრული. ასევე თქვათ, აი კომუნისტების ჩვენ რასაც მოესწარით ჩვენი თვალით, ხო? კომუნისტების ხანა. მოვარდნენ, რომ ესე იგი კომუნისტური, ათეისტური ძალა, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ ვართ წითელი ეშმაკუნები. პირდაპირ ეძახდა თავის თავს ღიად ეშმაკუნს. ბუხარინი მაგალითად ეძახდა თავის თავს ანტიქრისტეს. და თავის დედას ეჩხუბებოდა რომ მეძავი იყავი რომ თქვი რომ მეძავი ხარ რომ მეძავის გაუნა გაჩნდეს ან ესეთი მოხიბლულები იყვნენ თუმცა მანამდე ფრანგული რევოლუცია იყო ისიც არ უნდა დაგვაუწყოს თუმცა გადავდოთ იქ წარმოიდგინეთ როგორ გაწყვიტეს სამღვდელოება დაანგრიეს ეკლესიები აპოკალიფტური ხანაა საშინელი ხო მართლაც ყველამ თქვეს რომ ეს აპოკალიფსია და ეკლესიის დიდი ნაწილი რომელიც გადარჩა წავიდა ანდერგრაუნდში მიწის ქვეშეთში არ შეიძლება ამ სახელმწიფოსთან ურთიერთობა ჩვენ უნდა წავიდეთ ესე იგი ჩვენ უნდა წავიდეთ კატაკომბურ აღმსარებლობასკენ და ეს ხალხი მე არ აღიარებდა იმ ეკლესიას რომლებიც ვთქვათ რომლებმაც ითანამშრომლეს საბჭოთა ხელისუფლებასთან ნახეთ ისინი უფრო მართლები იყვნენ ხო ვითომ აპოკალიფტური ხანა ეშმაკივა და ამათმა დაიწყო ანტიქრისტე ვარო ის იძახდა პირდაპირ იძახდა და როგორ შეიძლებოდა რომ ეკლესიას ეთანამშრომლა ანტიქრისტესთან მითხარით მაგრამ ნახეთ რა მოხდა რომ ამ ეკლესიამ გაიმარჯვა საბოლოოდ ეს გახდა პირობა
ჭეშმარიტი ეკლესია აქ იყო და არა იმ მიწისქვეშეთში. და აქედან გამომდინარე ეს აპოკალიფტური ხანა ყოველთვის იქნება და სულ არის. აი დღესაც აი ლიბერალები ებრძვიან ეკლესიას. რატო არ უნდა ებრძოლონ მე არ მესმის. ესეთია მათი იდეოლოგია. და უნდა ებრძოლონ, რასაკვირა ბოროტ ყოველთვის ებრძვის სიკეთეს. როდის იქნება ის ხანა, როცა ბოროტი არ შეუტევს სიკეთეს. იქნება 60-ში. და აქ თუ დადგა ეგ ხანა, რომ ბოროტი და კეთილი აღარ არის, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ანტიქრისტე მოვიდა. აი ეს როცა ზღვარი აღარ იქნება, სად არის სიკეთე, სანამ ზღვარია ბოროტებასა და სიკეთეს შორის, ანტიქრისტე არ არის. სანამ ეს ბოროტება გახდება კეთილი და ამის ნიშნები მართლა არის. მაგრამ ამ ნიშნების ესე ეგზალტირებული წარმოჩენა არ ვარ. თორემ ნიშნები როგორ არ არის. და იმდენი ნიშნები მოვიყვანეთ ეხლა ისტორიის განმავლობაში, რომ ეხლა ნამდვილად არ არის ამდენი ნიშნები. დიახ. მამო, ანტიქრისტეს სრულ სასწაულებზე მაინც ორი სიტყვით რომ ვისაუბროთ. ეს იქნება გვირგვინი ამ სრულ სასწაულების პლეადის. ანტიქრისტეს საქმე იქნება შემდეგნაირად. თქვა წმინდა წერილიდან ეს ვიცით. რომ ანტიქრისტე ნიშნავს ანტიბერძნული სიტყვა არ ნიშნავს მოწინააღმდეგეს. ნიშნავს იგივეს. გესმით? აი მაგალითად ჩვენ გვაქვს თომას კვირიაკე გახსოვთ აღდგომიდან ერთი კვირაცხოვლობას როცა ბერძნულად ნიშნავს აღდგომა ხო პასხა ბერძნულად და კვირიაკეც ნიშნავს ანტიპასხას. ანუ ანტი აქ ამბობს რომ ის არის განახლებას ნიშნავს. განახლებას ანტი ნიშნავს იგივე პასხა, იგივე პასექია. აი ხო. ეს კაცი რომ მოა, ანუ ქრისტეს ნაცვალი იქნება. ან თავს ამად გამოაცხადებს. ორი ქრისტე ხო არ არსებობს. იქნება ერთი, მაგრამ ეს ამ იდეით მოდის, ეგ არის განსხვავება. სხვა საცდურებსა და ტყუილებსა და რაღაცებს, რომ ქრისტეს ნაცვალი იქნება, ქრისტე არ უნდა დაგჭირდეს შენ. შენ ქრისტესში არ უნდა იყო, ესე იგი, საჭიროება არ უნდა გქონდეს მის. ყველაფერი უნდა გქონდეს იმისთვის, რომ ქრისტე არ დაგჭირდეს. და ეს არის მთავარი, ამიტომ ამ ნიშნების დევნას უნდა დაანებოს მორწმუნე ადამიანმა. მაგალითად მე მისმენია ზოგიერთ სასულიერო პირს, რომელიც სულ ანტიქრისტეზე ელაპარაკობს. და იმის მაგერად რომ ქრისტეზე ელაპარაკოს ადამიანს და ქრისტეს სიდიადე, მისი ბრწყინვალება, მისი, რა ვიცი, ღვთაებრივი სიყვარული აჩვენებს რა ცუდია ანტიქრისტე. რა თუნდა ცუდის და აჩვენებს რა არის კარგი, გააგებია, გაასის ხორცემ, გაუსის ხორცემას და ბოროტებას თვითონ მიხვდება. როცა მუსიკას ასწავლიან ადამიანს, იმას კაკაფონიას არ ასწავლიან. იმიტომ რომ ის არ ისწავლება. შენ რო ბახის ფუგას დაუკრავ, ხო? კაკაფონია თავისთავად აღარ მოგეწონება. თუმცა მამაო, ამ ზუსტად ანალოგიურ კითხვას ერთ-ერთი თანამედროვე წმინდანი ბერი პაისი შემდეგნაირად პასუხობს, რატო ელაპარაკებითო სულ ანტიქრისტეზე, როცა ქრისტეს სილამაზე შეიძლება უხსათ ადამიანსო, ის შემდეგნაირად პასუხობს იძახის, რომ 80 წლის ბებიასო ნათლობებზე და ქორწილებზე არ უნდა ელაპარაკო, უნდა ელაპარაკო სიკვდილზეო და რაღაც ასეთი პარალელი მოყავს, როცა კაცობრიობა ესოდენ დამძიმებულია თავის ცოდვებით, ყველაფრისთვის ადრო იყო საჭიროა, რომ ამ თემაზეც ვისაუბროთო. თუმცა შეიძლება რომ ეს ახლა არ არის ჩვენი პაისის თვითონ ვინც არიან მისი ესე იგი ახლოს მყოფი ბერები ისინი ამბობენ რომ უამრავი წიგნია გამოცემული პაისის სახელით და ბევრი რამე მას არ უთქვია, ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, როცა პაისის თქვა ციტირებთო. თუმცა ეს არ არის ცუდი ნათქვამი. ეს არ არის ცუდი ნათქვამი, მხრივ სიკვდილია. ეს ერთ-ერთი სათნოება ქრისტიანული მარათხსოვნა სიკვდილისა. და შენ თუ სიკვდილი გახსოვს, საქმეც ამაშია. ესე იგი, იქ არის ანტიქრისტეც, ეშმაკიც და ბოროტებიც. სამყაროს სიკვდილს გულისხმობდა რა საკვირველია. არა მგონია, შეიძლება თავის სიკვდილს გულისხმობდა. იმიტომ რომ სამყაროს სიკვდილი ჩემთვის სულ ერთია, რა მოხდება მერე. იმიტომ რომ ის მოხდება როგორც ღმერთსა. მაგრამ ჩემი ანტიქრისტე დადგება მაშინ, როცა მე პირადი სიტყვა მექნება სათქმელი. იქ მე ვერ ვიტყვი, რომ ანტიქრისტეს დავსდებდი და ამიტომ ვერ გავხდი კეთილი. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ჩვენთან სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო იყო. პირადად ჩემთვისაც და იმედი მაქვს, რომ ასევე ჩვენი მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო და თავისთვის ბევრ კითხვაზე მიიღებს პასუხს ჩვენი მაყურებელი. მადლობთ კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ და ღმერთმა დაგმოწოთ.